მოგესალმე, ვით მე მგონი ესეთი რომანტიკული დაწყება დღევანდელი დღის საუკეთესოა იმისთვის, რომ ვალენტინობა სიყვარულის დღე განსაკუთრებულად აღნიშნოთ. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ჩვენს საქსაფონისტს, რომელიც მთელი გადაცემის განმავლობაში ჩვენთან ერთად იქნება, ნანუკა ბითაძეს, და ასეთ არაჩვეულებრივ განწყობას შეგვიქმნის და მე მგონი მართლაც დავიწყარი ვალენტინობა გვექნება, ხო? მე ისეთ რომანტიკულ განწყობაზე მოვედი უკვე ამ სიმღერის ფონზე და ცოტა ვიდა რომ ესე დაძაც ვილაპარაკო ჩვენი სტუმარი. კი, კეთილი განწყობა უკვე შეიქმნა სტუდიაში, გარწმუნებული ვარ ჩვენი დანემაყურებლის ოჯახებში. ჩვენთან ერთად იქნება მთელი გადაცემის განმავლობაში ფოტოგრაფი მაკო ბერგმანი და ასევე არტ ფლორ დიზაინის ფლორისტი გვანცა კასაბური იქნება ამ ბლოგში და გვესაუბრება ყვავილებზე. ყვავილები მე მგონი ისეთი თემა არის, აი ვალენტინობასთან პირდაპირ კავშირში. კი, და აი ვალენტინობის დღეს, როდესაც ახლოვდება ეს დღესასწაული, განსაკუთრებით იზრდება ყვავილების გაყიდვის რიცხვი, როგორც მე ვიცი. როგორ თაიგულს ანიჭებენ უპირატესობას ჩვენი მამაკაცები ქალბატონებისთვის და როგორ არჩევენ საჩუქარს მეწყვილესთვის, ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ, იმიტომ რომ მანამდე მე მგონი ნინუცა ხაზზე მანამდე. ხო, ნინუცა. ნინუცა რუსთაველის. ნინუცა, მე უნდა ვუთხრა მაყურებელს. ჯერ არ არის, მაგრამ შევახსენოთ მაყურებელს, სად არის ნინუცა. ნინუცა არის რუსთაველის თეატრის, რუსთაველის გამზირზე უკაცრავად, რუსთაველის გამზირზე მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე. 2 საათის განმავლობაში იქ იქნება ნინუცა კახნიორი, ჩვენი ჟურნალისტი, რომელიც საშუალებას მოგცემთ, რომ პირდაპირ ეთერში სიყვარული აუხსნათ თქვენ საყვარელ ადამიანს და რაც უფრო ორიგინალურები იქნებით, მით უფრო დიდი შანსი გაქვთ, რომ მოიგოთ არაჩვეულებრივი საჩუქრები და წარუდგინოთ. ისიპარი, ძალიან დიდი მადლობა ისიპარის დახმარებისთვის და ამ არაჩვეულებრივი სუნამოს დაწესებისთვის, გამარჯვებულისთვის. თქვენ სხვათაშორის თქვენ შეგიძლიათ მოგწეროთ ჩვენს Facebook გვერდზე, რომელი წვილი, რომელი ადამიანი მოგეწონებათ, რომელი ადამიანის მილოცვა მოგეწონებათ და ჩვენ აი ამ ხმებს დავთვლით და ამის მიხედვით გადაეცემას სწორედ აი ეს საჩუქარი და მაისურები წარმოადგენთ. სხვათაშორის ამ მაისურმა, ამორმა მაისურმა გუშინ Facebook-ზე დიდი აღფრთოვანება და აჟიოტაჟი გამოიწვია. მოდი ესე ვქნათ, რომ ვაჩვენოთ მაყურებელს. ესეც ერგება ეს პრიზი საუკეთესო ყველა იმ ავტორს, რომელიც ყველაზე ორიგინალურად ახსნის სიყვარულს. მე მგონი სწორად ვაჩვენებთ. ხო, სწორად ვაჩვენებთ. მე მგონი ღირს ამ პრიზისთვის ბრძოლა, ასე რომ ეს საჩუქარი გადაეცემა ნინუცა კახნიაურის ფავორიტს, რომელიც ასევე ესე ორიგინალურად ახსნის სიყვარულს დარწმუნებული ვარ. ნამდვილად. თან ასევე უნდა ვთქვათ გოგონებო, რომ შენ აღნიშნე, რომ ფოტოგრაფი მაკო ჩვენთან ერთად იქნება მთელი გადაცემის განმავლობაში და სტუმრებს ძალიან ორიგინალურ სამახსოვრო ფოტოს შევთავაზებთ. შეგიძლია, შეგიძლია მიხვდეთ აჩვენოთ ჩვენს ტელემაყურებელს პრინციპს გული ჩარჩო, რომელიც სწორედ არტ ფლორ დიზაინმა მოგვაწოდა. ხსნათ, იმიტომ რომ მე ვაილად. მოიცადე. აი, პირველი ფოტო გადაიღე შენ და მაკო გადაგიდეთ. აუ, მეც მოვალ მაშინ. აი, ესე გადაიღებენ ჩვენი სტუმრები დღეს აქ ფოტოებს. ესეც ასე. მოდი ეს საწავიღოთ ახლა. მოდი აი აქ დავდოთ. ყვავილებს მოეფარება. მოდი აი აქ შუაში შეიძლება. ხო, ნუ დღეს ფავორიტი თემა ბუნებრივია ჩვენი განაცემის არის სიყვარული და სწორედ სიყვარულის გარშემო ვიტრიალებთ, ასე ვთქვათ. ნუ კა ვერ მოუძებნე ადგილი? ვერ, ხო, მაგიდა რომ გამოჩნდეს. მოკლედ, მოდი სანამ ნინუცას ჩართვაზე ნელ-ნელა წავალთ, ჩვენ სტუმარს დაუსვათ ალბათ შეკითხვა, ყველაზე მეტად რომელ ყვავილს ირჩევენ მამაკაცები ვალენტინობის დღისთვის? ყველაზე მეტად თქვენ აქტუალური არის ვარდი ყოველთვის, იმიტომ რომ წითელი ძალიან უყვარს საქართველოში წითელი ვარდი, მაგრამ რაღაც ეს ბოლო წლებია, რომ სხვა ყვავილები შევყვარდათ, ასე ვთქვათ. აი, რომელია ის სხვა ყვავილი? თით რა არის, საერთოდ უყვართ, ასე ვთქვათ, მინდვრის ყვავილები, ხრიზანტემები, სხვადასხვა ლილიები, გიფსოფილი, სხვადასხვა ყვავილები. ძალიან ლამაზი გამოდის ხოლმე სხვადასხვა ჯიშის ყვავილებისგან შეკრული თაიგული. რა ვიცი როგორ გითხრათ. მე მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ ჩვენ გასწავლით ძალიან მარტივად, თქვენ თვითონ როგორ შეგიძლიათ მოამზადოთ ეს ისწავლით და მერე გასწავლით, ხო? ჩვენ თვითონ ნამდვილად ამასობაში შეგვიძლია ნინუცას შევეხმიანოთ. არის უკვე ხაზზე. არის უკვე ხაზზე. ნინუცა, საჩუქრები უკვე ვუთხარით ტელემაყურებელს.
Ninuța, alamazi, hai. Hai, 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 ძალიან მიხარია თუ სტუდიაშიც უკვე მოვიდა ვალენტინობა. Მოკლედ, აქ უამრავი ადამიანი ვნახე ყვავილებით ხელში, ბუშტებით ხელში, ზოგი მღერის, ზოგი სეირნობს. Მოკლედ, ძალიან კარგი ამბავი აქ. Მე ჩვენს მაყურებელს ვეტყვი, რომ ჩვენ აქ ვიქნებით 2 საათის განმავლობაში, ნებისმიერ თქვენგან შეუძლია აქ მოვიდეს და მის საყვარელ ადამიანს მილოცოს ვალენტინობა და ჩვენ ყველაზე ორიგინალურ მილოცოს დავასაჩუქრებთ. ნინოცა, გესმის ჩემი. ყველა ყოველთვის სულ შეყვარებული. კი, ნუკა მესმის. შეგიძლია რომ ვაიმე რა ხდება? ვაიმე სიმღერებია. შეგვიღე პირველი საჩუქარი ნინოცა. Პირველი საჩუქარი მე უკვე მიიღე და ახლა მაყურებლისთვის პირველი საჩუქარი. აქ ზიან ბიჭები, რომლებსაც უნდათ რომ საკუთარ შეყვარებულებს. ვაიმე ძალიან. შეყვარებულებს. მიუწოთ ვალენტინობა. ბიჭებო, უთხარით თქვენს გოგონებს რომ ძალიან გიყვართ. აბა, სიმღერით ულოცავენ. ჩვენი ყველა შეყვარებული გვიყვარს, ძალიან გვიყვარს. ბევრი. ეს არის ორი ყველა შეყვარებული. სიმღერით ულოცავენ. Ოღონდ მან დაწერა ახლა ეს სიმღერა. შეიძლება ვინმე სუყვარდე, შეიძლება ზულდე ყველას, შეიძლება მე შენ მიყვარდე, შეიძლება უყვარდე ყველას, შეიძლება ბევრი გიმღერო და მოგაბეზრო ჩემი თავი, ტრესერილი გამოვატანო, მან მოგიტანოს გზნობები ზვავი, გზნობები ზვავი ალბათ იქნება, გუზარმაზარი ძალიან თბილი იქნება, როგორც ჩემი სიმღერა, გამოგონილი ოცნებით მითი დაიგიდენ და მისმინე, ქვერში ეხლა მომიჯექი და უბრალოდ გამიღიმე სიყვარული ჩვენი ღმერთი. იმედია რომ შენი შეყვარებული გისწორდება, გისწორდება რომ გიმღერი, ერთი თხოვნა მეც მექნება, გამოუშვი უკან დრედი. ანი მიყვარხარ. ანი მიყვარხარ. ბრავო. ბრავო. შენც ხომ არ მიულოცავ შენ შეყვარებულს? უულოცა ვალენტინობის დღეს შენ შეყვარებულს მიყვარხარ მარი. დედა რა შეყვარებული არის? უამრავი ადამიანი მოგრუვდა, ყველა შეყვარებულია და ჩვენ ცოტა ხანში დავბრუნდებით ეთერში, უფრო მეტი მილოცვით, უფრო მეტი სიყვარულით და აქ უფრო მეტი სანახაობით. მადლობა ნინოცა და მადლობა ბიჭებს სითამამისთვის, გადაეცი ჩვენგან. ნამდვილი ვალენტინობა მოაწყო ნინოცამ ნამდვილად. აი აკურებოთ უნდა მოგწეროთ ძირფასი წერემაყურებლებო, მოგწერეთ რომელი უფრო მოგწონთ, იმიტომ რომ თქვენზე ამ შემთხვევაში დამოკიდებულია ეს მონდომებული ადამიანებიდან რომელი გაიმარჯვებს და რომელი დაიმსახურებს ისიპარის საჩუქარს. Facebook-ის გვერდზე შეგიძლიათ მოგწეროთ და ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ თქვენს აზრს და შუადღე GDS ვინც არ იცის შეუძლია რომელიც ყველაზე მეტ ხმას დააგროვებს, სწორედ ის იქნება გამარჯვებული. ასე რომ მიაქტიურად და აუცილებლად მიბრძანდით და რუსთაველის გამზირზე იქ ნამდვილად დღესასწაულია. დაუბრუნდეთ ყვავილებს, ყვავილებს დაუბრუნდეთ და ხომ არ დავიწყოთ აი რა ქვია ვალენტინობის ბარათების კეთება, ხო? ანუ ეხლა შეგვიძლია მოგეხმაროთ ყოველში. იქით გადმოვიდეთ თუ შენ აქ მოვიდეთ. კი ბატონო, წავედით აბა. აბა რას ვაკეთებთ? მოდით გავაკეთოთ თაიგული პატარა. აი ეს თაიგული რომელსაც ახლა ვაკეთებ, თამამად შეგვიძლია ვაჩუქოთ, აჩუქონ. რა თქმა უნდა. ნახეთ ადამიანებს. ძალიან ლამაზი რაღაცები ნახეთ. ახლა შეიძლება მაყურებელს ვაჩვენო. რა თქმა უნდა. აი ეს არის სწორედ ის ბარათები. აი მე მგონი ხო, ნახე ქეთი რა ლამაზია. ეს არის სწორედ ის ბარათები, რომელიც თქვენ თვითონ შეგიძლიათ გააკეთოთ თქვენი ხელით და შემდეგ ჩაწეროთ და მიულოცოთ საკომაჩვენე. აა მაგარი. კი ბატონო. ჩვენ სტუმრებს შეუძლია რომ დაამზადოს. აი ძალიან მარტივია მართლა. აი მე მგონი მთავარი არის ილები რაღაცა პატარა ნაჭერი, ძალიან ლამაზი პატარა ჩხირები ძივები. ხო, აი მთავარია რომ არ შეშინდეთ, რაღაც არ ჩავიკეტოთ, ჩავიკეტოთ ჩარჩოებში, ფანტაზიას მივცეთ გასახანი და მე მგონი არაჩვეულებრივად გამაგვია. მოკეთ ახლა რას ვაკეთებთ? ხო, ვაკეთებთ
ჩვენა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. ამ თაიგულის შექმნაც პრინციპში ჩვენ შეგვიძლია თუ არა? რა თქმა უნდა, ყველა შევძინე, მოდი მომეხმარე დაიჭირე. ეს ნაყვავილია. ეს არის ტრელეცია. ძალიან ლამაზია. მეორენაირად ეძახიან 6-4 ჩიტს. ეს სიყვარულის ყვავილია. საერთოდ ყველა ყვავილი სიყვარულის ყვავილია. ხო, მაგრამ მე მგონი არსებობს რაღაცა კონკრეტული ყვავილები, რომლებიც ასოცირდება სიყვარულს. მე რამდენადაც ვიცი, ვარდების შემთხვევაში ფერებიც არსებობს, ხო? რომელიც ის არის ყველა ადამიანის გემოვნება ინდივიდუალურია, ვის როგორი მოეწონება, ვის რა უნდა. მის მიხედვით. აი, ახლა არიცი ხო საბოლოოდ როგორი გამოვა შენი თაიგული უბრალოდ? ცინა როცა აკეთებ, ნუ რაღაცა წარმოსახვაში უნდა გქონდეს, ნუ აი როგორი შეიძლება იყოს, ვთქვათ. და გემოვნებაც უნდა გქონდეს აუცილებლად. ყვითელი ვარდი რას ნიშნავს? რაღაცას ნიშნავს მე როგორც. ყვითელი არ არის განშორების ფერი, ეს საქართველოშია, ხო? ხო, ყოველთვის ასოცირდება არ მომწონს ეს რაღაცა ფერების მიხედვით დაყოფა, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს. მე მგონია, რომ მართლა გემოვნებაა თავი და ხო, მაგრამ ეს არის სიმბოლურია მაინც ფერები. ჯერა შენ. მართლა არ ვჯერა, მაგრამ აქვს თავისი სიმბოლოები, რაც ალბათ უნდა გავითვალისწინოთ. ახლა თუ თქვა ყვითელი ფერი, ყვითელი ვარდი ასოცირდება განშორებასთან, შეყვარებას თუ ვაჩუქე. აი, ამიტომ ვამბობ, არ ასოცირდება განშორებასთან ეს რაღაც. არ ასოცირდება. არასწორი სტერეოტიპია. ესეც შენ ის მოიტანე და ეს უნდა გავაკეთებინა ჩვენ. ო, გავაკეთოთ, მოდი რომ მოვასწროთ. კარგი, რა ვქნა და გავაკეთე მიხარია. და ერთმანეთს ვაჩუქოთ საკმო. რა კარგი, მეტი პერსპექტივა არ გვაქვს. კარგი, კეთ, ერთმანეთს ვაჩუქოთ. ნუკა, შენ ლევანს აჩუქე. კარგი. გააკეთე ლევანისთვის. ლევანმა საჩუქარი არ გაჩუქა ვალენტინოპის. აღნიშნავ ხოლმე, აღნიშნავ თქვენ ოჯახი ვალენტინოპას. არა. არა? არა. არაღიარე. იცი რა არის? მე კი ლევანია ძალიან სკეპტიკურად განწყობილი ეგეთი. ну ყოველი დღე სიყვარულის არისო ესეც ნათქვამია ნუ ხო ნუ ამით იმართლებენ ხოლმე თავს ესე იგი რა გამოვიყენეთ ყვითელი ვარდი ყვითელი ვარდი ეს არის ჰიპერიკუმი სტრელეცია როგორც თქვით ეს ხო ეს ესეთია სულ თუ რაღაც ან იშლება ან რაღაც არა ეს ესეთი არის არსებობს პრო კვასკვასე წითელიც არის ესეთი ფერიც სულაც არ ყოფილა განშორების სიმბოლო ეს ყვითელი ვარდი, როგორც ახლა მეუბნებიან, არის მეგობრობის და სიხარულის სიმბოლო. ა, მაშინ ვაჩუქოთ ყვითელი ვარდი. ესეც გავაკეთოთ. ჩვენს რჩეულს. ა, ნახე ეს როგორ მოუხდა ეს ფერი. ეს არის ქრიზანტემა, წვანე. წვანე. პრინციპში ნახეთ რა ცოტა დრო უნდა. რომ უცბად თაიგური შევკრათ. აი, როდესაც მე მოვდივარ თქვენთან მაღაზია, სალონში, უფრო სწორი იქნება თუ ასე ვიტყვი. შემიძლია მე თვითონ ავარჩიო და ავაწყო მონაწილეობა მივიღო, ხო? რა თქმა უნდა, ყველამ თვითონ უნდა არჩიოს, ხანდახან არის რომ ჩვენი მუდმივი კლიენტი, მომხმარებელი, ვინც მოდის, უკვე ვიცით რაც უნდათ და ჩვენ თვითონ უკეთებთ, ან ზოგი გვენდობა, ენდობა ჩვენს გემოვნებას და ისე აკეთებს. და არიან ისეთები, ვისაც უშუალოდ თვითონ სურთ მონაწილეობის მიღება ამ თაიგულის აწყობაში. მაგრამ შეუძლიათ ხომ ეს? არა, თვითონ ვერ აწყობენ, მაგრამ ნუ შემოგხედავენ მაინც რა. ну в любом случае, როდესაც რაიმე იდეა მაქვს, შემიძლია თამამად გითხრა და თქვა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და ყოველთვის ვითვალისწინებთ. აბარაშობთ, მოდით. ჩიტი ჩაუდოთ. ჩიტი. ჩიტები. ეს ჩიტები ისგან არის გაკეთებული? ეს ჩიტები ამ ჩიტებს ჩვენ ვამზადებთ. ეს არის ესეთი ბუნებრივი მასალა. ახე რა ვიპოვე და რა მომეწონა. ხელს უშლი მე მქონდი ჩვენ სტუმარს. აქ დამჭირე. ნახეთ რა გორი გიქნა. ერთი. ოდიში. ორი. ეს მეორეც გამოვაჩინოთ, იმალება. ნახეთ რა მომეწონა. ცოტე. არა, ნამდვილად შეგვიძლია რომ ძალიან ორიგინალური საჩუქარი მივარცხოთ ჩვენ შეყვარებულს თუ არა მე მგონი უკვე არის ხო იმის საშუალება ამ ქალაქში და არჩევანი რომ გაუკეთოთ რაც შეიძლება ორიგინალური საჩუქარი და არ იყოს ეს რაღაცა ბანალური ნამდვილად ერთი წითელი ვარდი მაგალითად ი ინერგება ნელ-ნელა ეს ტრადიცია რომ აი არა ერთი წითელი ვარდი ვაჩუქოთ არამედ რაღაცა ორიგინალური თუნდაც ორიგინალური თაიგული თუნდაც აი ეს მისალოცი ბარათი რა თქმა უნდა
მაგრამ არიან ისეთები, ვისაც მარტო წითელი ვარდი უნდათ, მაგრამ უფრო ხშირად აი ესეთი შერეული ტიპის ყვავილებისგან აწყობილ თაიგულს ანიჭებენ უპირატესობას. ხო, ეს ძალიან საგრძნობლად თემატებს გაყიდვები ამ დღეს. რა თქმა უნდა, ნუ ეს ისეთი დღე არის, რომ ვალენტინობა, 8 მარტი, 3 მარტი, ნუ რაღაც რიგი დგას ხოლმე, ასე ვთქვათ, შეყვარებული მამაკაცების სალონში. ხო, ნუ ამ ბუნებრივიც არის. რას ვაკეთებ? ახლა ვერ მივხვდი უცბად შეფუთოთ. ა, თან ნახე შესაფუთით რაღაცა არასტანდარტული და ორიგინალური. მომწონს. მე ერთი სული მაქვს, როდის გავაკეთებ ამას. მე მგონი რთული არ უნდა იყოს ხო მაგების გაკეთება? რთული არ უნდა იყოს, რამდენად მოვასწრებთ ეს არის, მე მინდა რომ მოვასწროთ ორივე ნახოს მაყურებელმა, იმიტომ რომ კიდევ უფრო გაუმძაფრდება სურვილი საყვარელი ადამიანისთვის აი ეს გავსი საჩუქრის ჩუქრები. ნოტები. შეიძლება ლევანსაც კი აღვუძრათ სურვილი. ხო. მოკარო რომ რაღაცა ორიგინალური. არა, იცი არის, საჩუქარს ვიღებ ხოლმე. აა, მართლა არ აღნიშნოთ ესე პომპეზურად. გასაგებია. ცოტაშორის ახლა უფრო წამოვიდა მაგისი ტენდენცია, რომ ამ დღეს აღნიშნავენ ხოლმე, მაგრამ არა როგორც წმინდა ვალენტინის დღეს, თუმცა უბრალოდ როგორც უბრალოდ სიყვარულის რაღაცა სიმბოლურის ხასიათს ატარებს. ხო, რატომაც არა, იყოს კიდევ ერთი მიზეზი იმისთვის, რომ დღე გავატაროთ და საღამო რაღაცა ბედნიერად და რომანტიკულად. ესეც მომწონს. ახლა შეგვიძლია ჩვენი თაიგული ნელ-ნელა დასრულდა ფაქტობრივად. აი ეს მინდოდა რომ ეს ეკეთებინა, ეს არის აყვავებული ტკემლის ტოტი. ნახეთ რა ლამაზი. ძალიან ლამაზი. ვინც ისეთ შეყვარებული იქნება რომ სპეციალურად დროს არ გავი. ტკემლის ტოტი თაიგულში არასდროს არ მინახავს და გამიგია. არც მე და როგორ ხდება და როგორ ელამაზი. ძალიან. ვაჩვენოთ. ჭირა. აი, ნახეთ. ულამაზესია. ულამაზესია მართლა. ხო? ძალიან ლამაზია. ანუ აი ასე თაიგულს რომ გაჩუქებენ, უკვე კარგია. ღის კარგი დასაწყისია ნამდვილად. ახლა რას ვაკეთებ? ან საღამოს კარგი დასასრული. ან საღამოს კარგი დასასრული. ღის კარგი დასასრული უფრო სწორად. არა ჩაუდებრივია. აბა. ა, მივხვდი, ანუ არ ვაკეთებ. ფუთავს ასე თქო. მჰმ. ვისთვის არის განკუთვნილი ეს აკუთმის ეს არაჩვეულებრივი თაიგული? ნოთ აი, ნახე მუსიკოსი ბაიც. მაგრამ ნახე არ არის ლამაზი. არა, ულამაზესია მართლა, ძალიან. კი, ნამდვილად. და აი ეს თოკიც რითიც ვკრავთ, ესეც უხდება. სანამ რეკლამაზე გავალთ მაყურებელს რომ უთხრათ, სად შეიძლება მოვიდნენ და ეს არაჩვეულებრივი თაიგულები შეიძინონ საყვარელი ადამიანებისთვის. ჩვენი სალონი არის ლაგუნა ვერეს, სადაც რა აუზი ალბათ ყველა მიცის. ლაგუნა ვერეს მოზაიკა რომ არის, ასე ვთქვათ, სადაც აწერია ლაგუნა ვერე, იმის ქვემოთ არის ჩვენი სალონი. ნუ ყველა გვიცნობს ესე ყვავილები ლაგუნა ვერეზე. ზუსტი მისამართი, ასე ვთქვათ. შეძლეთ მობრძანდნენ, ასე რომ ძვირფასო ტელეფონზე. ხეს რიგი დადგება მე მგონი. შეიძინეთ ყვავილები ლაგუნა ვერეზე. ესენი უნდა გადავჭრათ აუ. მე ძალიან ლამაზი. კი, ნამდვილად. მოკლედ ჩვენი განაცემის პირველი ბლოკი ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდება. მეორე ბლოკში ჩვენი სტუმარი იქნება ანუკა არეშიძე და გვესაუბრება თავის სიყვარულზე, თავის გამოცდილებაზე. მოკლედ ძალიან საინტერესო საუბარი გველოდება, ასე რომ დაგველოდეთ. მე მინდა ჩვენ სტუმარს დიდი მადლობა ვუთხრა იმისთვის, რომ ასეთი არაჩვეულებრივი თაიგული შექმნა ჩვენს თვალწინ. და რეკლამა ჩვენს ეთერში, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით.